სამიულის ფოთის მუნიციპალიტეტის მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრთან არსებულმა სტუდია ანა ბანადამზის გულმა კონცერტი გამართა. მაყურებლის წინაშე მონაწილეებმა რამდენიმე ნომერი წარმოადგინეს და დიდი მოწონებაც დაიმსახურეს. დიდი ხნიანი პაუზის შემდეგ მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრი კვლავ ხდება თავის საყვარელ მონატრებულ მაყურებელს საღამოთი, რომელსაც ასე ჰქვია ჯადოსნური ეკრანი. ფაქტობრივად ორწლიანი ეპიდემიური პაუზის შემდეგ სცენიდან კვლავ გაისმება. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა და დასრულდება. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა. ჩვენს ქალაქში კიდევ ერთი ლამაზი ღონისძიება არის დღესაღამოს. ეს არის ანა ბანას და ანსამბლი მსისგულის შემოქმედებითი საღამოს კონცერტი, როგორც შემაჯამებელი კონცერტი. არის უამრავი სხვადასხვა ღონისძიება და მათ შორის ეს ლამაზი საღამო და ჩვენ პირდებით ჩვენს ქალაქის მოსახლეობას, რომ კიდევ მთელი ჩვენი ეს დღეები მრავალი სურპრიზებით იქნება ჩვენი ქალაქი ყოველდღიური სხვადასხვა როგორც კულტურული, ისე სპორტული ღონისძიებით სახსავსო. ღონისძიებაზე ფოთის მერმა გოჩა გურდღელიამ ფოთის წარჩინებულ კურსდამთავრებულს თამარ გუჯაბიძეს მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედებითი ცენტრის მიერ დაწესებული გამორჩეული საზოგადო მოღვაწის ღირსების ორდენის კავალერის ფოთის საპატიო მოქალაქის ფოთოლა ქაჯაიას სახელობის პრემია გადასცა.